მიმდინარეობს მუსიკალური ფესტივალის შემოდგომის თბილისში და აი საზეიმოდ გრანდიოზული კონცერტით დაიხურება 23 ოქტომბერს. მაყურებლის წინაშე წარსდგება შესანიშნავი ანსამბლი რუსთავი და ეს კონცერტი უნდა ვთქვათ, რომ ანსამბლის დამაარსებელს ბატონ ანზორ ერქომაიშვილს ეძღვნება. Მოკლედ საუბრობთ სტუმრებთან ერთად უფრო დეტალურად კონცერტის შესახებ და ჩვენთან ერთად არის ანსამბლის სამხატვრო ხელმძღვანელი გიორგი ნატროშვილი და პრესსაუბრის ხელმძღვანელი გიორგი ბერიძე. Salami dilam shvidobis. Pikirob de gânduri forțelet, care devaț, ce mod gomis tbilisi, xiratii de psmonați leu bas ansambli rustau cu uzdamiate celiaris, dar se bistridan, am festivalis, da, cu un didi maldo ba visarge blomind, așa mi-a trebuit, da, da, ufadu maestru Vahtan Kahidzis. La ce e heba concert? Concert și arșesuli, da, guruli simverebi, sadat, da, tlianoba și concerti, moi țau, gurul polponul simverebi. Ასევე შესრულდება ბატონ აზორ ერქომაიშვილის შექმნილი სიმღერები, რომლებიც დაიწერა, რომელიც შეიქმნა სპეციალურად კინოფილმებისთვის და ყოველთვის იძახდა ბატონი აზორი, რომ მე არ ვარ კომპოზიტორიო და ისეთ სასწაულ სიმღერებს ქმნიდა, რომ ყველას ეგონა, მსმენელს ეგონა ხალხური. Ძირძველი ხალხური სიმღერები. Და ეს სიმღერები გაცოცხლდა. ივალ გურიაში ხარება და გოგია და ასე შემდეგ, თუ ასე თუ ვაიყავი ხოხვის ყელივით ლამაზი. Ასე რომ კონცერტზე მაყურებელი მოისმენს ბატონი ანზორ ერქომაიშვილის შექმნილ სიმღერებს და ამითი კიდევ ერთხელ მოვეფერებით ჩვენს ფართო მსმენელს. Ამასთანავე დავამატებ, რომ იმავე დღეს გამართება წიგნის პრეზენტაცია. Სწორედ ამავე სახელწოდებით, ხო? Სწორედ ამავე სახელწოდებით, აზორ ერქომაიშვილი და გურული პოლიფონია. Პრეზენტაცია გამართება იმავე დღეს. ამ წიგში არის შესული მოგონებები ბატონ აზორ ერქომაიშვილზე, მისი ახლობლების, პიროვნებების და ყველაზე მთავარი დეტალი. Წიგში შესული არის 80 გურული სიმღერა, სადაც პირადად ბატონი აზორი ასრულებს ამათუიმ სიმღერას და მისი ხმა არის ჩაწერილი 1995 წლიდან მოყოლებული 2017 წლამდე. ეს ჩანაწერები 4 დისკად იქნება. აუდიო დისკებიც მოყვება ამ დისკებს. ერთი კიდევ ერთი ღირსშესანიშნავი თარიღი არის და ტრადიციულადაც ზუსტად თემატურად ემთხვევა, რომ 1995 წელი უსრულდება დაბადებიდან არტემ ერქომაიშვილს და 22 ოქტომბერს არტემ ერქომაიშვილი 135 წლის გახდებოდა. დიდებული დღეები, ვინც აღზარდა ბატონ იანზორი, იანზორის ბაბუა იყო. დიახ. ბატონ გიორგი, მოდით უშუალოდ აი ამ ფესტივალზე გვითხარით, რომელიც წლიდან და ესეთი მსმენელი ყავს, ხო, თავის ტრადიციული მსმენელი ყავს, შეიძლება ითქვას. აი როგორ იცვლება, როგორ ვითარდება, როგორია ევოლუცია აი ამ? მე როგორ ჟურნალისტი, მაშინ კიდევ ჟურნალისტიკაში ვიყავი, როდესაც ამ ფესტივალებს ვაშუქებდი და წლიდან წლამდე ვითარდება, წლიდან წლამდე უფრო და უფრო მეტი მაყურებელი ყავს. შეიძლება ითქვას საქართველოს კულტურის, კულტურული სფეროს და კულტურის მიმართულების ბრენდიც არის ეს ფესტივალი, იმიტომ რომ ყავს ტრადიციული მაყურებელი, მსმენელი და ასევე სპეციალურად ჩამოდიან მუსიკის მოყვარულები, ქართული სიმღერის, პოლიფონიის, მელოდიის მოყვარული უცხოელი ტურისტები თუ მელომანები ამ ფესტივალზე დასასწრებად. მე ისევ დაუბრუნდები ანსამბლ რუსთავს. Სამ ეტაპად დავყოფდი, აი რაც მე ანსამბლ რუსთავის პრესსამსახურში ვარ. ბატონი ანზორის პერიოდი, სანამ ცოცხალი იყო, ეს იყო რენესანსი. მას შემდეგ რაც წავიდა ბატონი ანზორი ჩვენგან და სულს და გულსდებს ანსამბლი მომღერლებიც, მოცეკვავეების და გიორგიც სამხატვრო ხელმძღვანელი, რომ შეინარჩუნოს ის მუხტი, ის ნიშა,
rad scăci da ansamblu stau zda ase da vitrodirom. Gușinu e cât chiar dezustant Georgis. Ai am concert is şemde că rogori knebi met. Că de albat daglile vi knebi. Daglaze met iar ertit eli a uzda ot xati an regim și Georgi Picrops am concert ze repertuarze. Ignis ședgenaze. Da, tu nu ne-a făcut rogori să interesuariz repetiție. Ai vice, ce nu m-am gândit, iar ian simgheristul este dabat de bulebi. Amaze meti, mi-ar vici, rauna gaak eton, da rogorunda imperonarian maximalist, ca acniat udidesip asuhis gebloba, stiloben titoli nabigi, radzka ukvalia, paton anzors, cartul helovneba și muzica și ai zustat misnac alevze. Iar unde acedam gamom dinare, am concert, am festival, reclama de zedmeti sau bari art sunda. Indenat autoritatea lui, indenat damcui drebulia, da, Georgi, Natroșul, Iseda, Iseda, Madloba. Iba, Madloba, udaut, tu ai înțeles. Iba, și le mai detalii, mi-ar mi-a rugat mult ce sunt profesorii, pentru că, sus, am zis ჩვენ ახლა მის მახლობლებმა ყველაზე ძალიან კარგად ვიცით როგორი იმპროვიზატორი ბრძანდებოდა ბატონი აზორ უიშვიათესი ლეგენდარული პიროვნება უიშვიათესი იმპროვიზატორი იყო და ნებისმიერ დროს როცა თუნდაც ის სიმღერა შენიშვნის სახით მიეცა თვითონ შეესრულებინა ისეთ სალონურ სიტუაციაში ერთად გვემღერა რაღაც სუსხვანაირად იმღერებდა. Მეორე წუთში სუსხვანაირად იმღერებდა. Ეს საოცარი ნიჭი უფალმა დააბერტყა ბატონ ანზორს და მისმა წინაპრებმა გადასცეს და დიდი მადლობა ამისთვის მის სულს, მის ცხოვრების წლებს, მინდა რომ აქედან ის ყოველთვის ჩვენთან არის და არასდროს არ წასულა და არ დაუტოვებია. Ისეთ კალოპოტში არის დევანდელ დღეს ანსამბლი რუსთავი, რომ ამ კალოპოტიდან ვერასდროს ვერ ამოვა და ღმერთმა არ ამოვა. Მე დარწმუნებული ვარ 23 ოქტომბერს ძალიან ემოციური კონცერტი იქნება როგორც მსმენელისთვის, თავად რა თქმა უნდა ანსამბლის თითოეული წევრისთვის. Მე მინდა თქვენ ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ გიორგი ბერიძე და გიორგი ნატროშვილი იყვნენ ჩვენთან ერთად და აი ისინიც ანსამბლი რუსთავი და ამით ჩვენ შეგვიძლია დავემშვიდობოთ ჩვენს უძვირფასეს მაყურებელს. Nu uitați să dați like, să lăsați un comentariu și să distribuiți acest material video pe alte rețele sociale.